მან და ის საინტერესო მომენტი რა იყო რომ ფილარეტი ხო ისედაც იყო განკვეთილი. სხვათა შორის თვითონ ბართოლომეოს ჰქონდა დადასტურებული ეს რუსეთის საპატრიარქოს ადმი რომ ცნო ის განკვეთილად. Შემდეგ აღადგინა უფლებებში, ნუ იქ აქვს მას ნომინალური უფლება, რომ თუ იქნებოდა ვთქვათ საჩივო არის შესული, რომ მომხდარიყო ამ საქმის განხილვა და აღადგინა ის, ხო? მაგრამ სანამ აღადგენდა და ის იყო განკვეთილი და იქ ლაოდიკიის ტრულის რამდენიმე კაი თქვენ მსოფლიო კრებები ახსენეთ, რა დარღვევა იყო. სანამ ეს ადამიანი იყო განკვეთილი, მაშინ შეასრულა ცრუ, ესე იგი, მღვდლის რანგში აყვანა ამ ერის კაცის, რომელიც შესაბამისად ეს ანტიკანონიკური ქმედება იყო და გამოვიდა, რომ ამ მიტროპოლიის ხელმძღვანელად მერე ამ ბართოლომეოსმა დანიშნა ეს ეპიფან დუმენკო, რომელიც ახლა პანაგია ჩამოიკიდა გულზე და ამბობს, რომ არის ავტოკეფალური ეკლესიის წინამძღვარი. ახლა აი მეუფე, ქართველი მეუფე, ახლა ნუ ვინც უყურა, უყურა, მე შეგნებულად არ დავასახელებ გვარს და სახელს, არც მაგის პრობლემა მაქვს რომ თქვა, მაგრამ ფორმულაზე, აი ამ არხზე, აი სკეზერაშვილის არხზე ზის ეს მეუფე და ამბობს, ადარებს საქართველოსში ხო მოხდაო იგივეო რომ 20-იან წლებში ხო გამოცხადა ავტოკეფალიაო და მერე ხო ვცნო ყველამო და ჩვენთან არ მომხდარა ასეთი ამბავიო და ამ უკრაინაში რატო მოხდაო ასეთი რამეო? ანუ წარმოგიდგენიათ რომ რამხელა არარელევანტური შედარება გააკეთა მეუფემ, რომელიც აკადემიურად განათლებული ადამიანი უნდა იყოს, ჩვენთან სულ სხვა რეალობა იყო, ჩვენ მქონდა უფრო მეც ვიტყვი, საქართველოს ეკლესია თავის დროზე ანტიოქიის ეკლესიამ, რომლის წიაღიდანაც ჩვენ გამოვედით და იგივე კონსტანტინოპოლმაც ჯერ კიდე მეათე არშემეშალოს უბრალოდ საუკუნე იერესშიც და კიდე გადანაშაულეს თავის დროზე. უბრალოდ აი ეს ფურცელი გრაგნილი ჩვენ ახლა ანტიოქიიდან მე-6 საუკუნეში და მე-4 საუკუნეში წმინდანინოდან მოყოლებული და მოციქულებიდან ჩვენ ხელში არ გვეჭირა. მაგრამ ჩვენ ანტიოქიამ საბოლოოდ გიორგი მთაწმინდელმა ათონელმა, აი ახლა ვიხსენებ თან პარალელურად, გიორგი ათონელმა, გიორგი მთაწმინდელმა მიაღწია და დაარწმუნა კონსტანტინოპოლის პატრიარქი, რომ საქართველოს ჩვენ ერესში ვიყავი და დანაშაულები, რომ ჩვენ მართლა გქონდა ავტოკეფალია. და ჩვენ მართალია გასული საუკუნის 20-იან წლებში ცალმხრივად გამოვაცხადეთ, მაგრამ იმ ეკლესიამ, რომელმაც ჩვენ პრეტენზია წამოგვიყენა და ეგზარქოსები იყვნენ აქ, თავად 53 წელში მერე ჩვენ გვაღიარა როგორც ავტოკეფალური ეკლესია. ამიტომ არანაირი წინაპირობა არ ყოფილა რომ რაღაც ისტერიკა ატეხილიყო და ამ მეუფემ თქვა რომ აი აქ არ მომხდარაო საქართველოში და უკრაინაში რატო ხდება ესეთი ეგზალტირებაო? ხდება ბატონებო, იმიტომ რომ აბსოლუტურად ანტიკანონიკურად და არაკანონიურად შეიქმნა ეს ხელოვნური მულტიპლიკაციური ეკლესია. აი ზახარი მალეტიჩი ვინ არის? მრევლი ყავდა რამდენიმე ადამიანი სულ იქ და ნახევრად გაშარჟებული პიროვნება იყო. ფილარეტი განკვეთილი იყო. შეკრიბეს ეს მეთაურები ამ გაურკვეველი ეკლესიების და სქიზმატების და ასე შემდეგ, ჩამოაყალიბეს ეს კრება და ის მრევლი ნამდვილი უკრაინული ეკლესიის, რომელსაც მიტროპოლიტი ონოფრე ხელმძღვანელობს, ამდენი სამრევლოთი, ამდენი ეპისკოპოსით, 90-ზე მეტი ეპისკოპოსი და 2-2 განუდგა, რომელთა ენდოკრინოლოგიური მდგომარეობაც გაურკვეველი არის და ანუ რა იქ ბევრი ეს ახლა გასაგებია ამ ყველაფრის აფიშირება არის, მაგრამ კითხვები იყო ამ მეუფეების მიმართ და ეს მეუფეები განუდგნენ. ორი ამ 90-ზე მეტი და ასე მოხდა ამ ეკლესიის შექმნა. და ამაზე ჩვენთან სინოდში არიან, ნუ რამდენიმე აი პეტრეცავას თემა გვახსოვს ყველას, ხო? ბევრი, აი ახლა იმ ინტერვიუში ჩანს, ანუ უკრაინის ეკლესიას არ ქონია ავტოკეფალური ეკლესია, ეს იყო მიტროპოლია და იყო ძალიან მცირე საზღვრებში. როდესაც მოხდა მოსკოვის საპატრიარქოს ადმი მისი გადაცემა მე-17 საუკუნეში. და 300 წლის მერე, ნუ რაც ჩაიდინა ფანარმა, ეს მოხდა, რაც ჩვენ ახლა გვაქვს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მომენტები, რომ აი იგივე ლიბერალური მედია და სოციალურ ქსელში ხალხი წერს ახლა ამას წინათ. იგივე ეს დუმენკოს ხალხი შევიდნენ იქ და აი პირველად ამდენი ხნის განმავლობაში უკრაინულ ენაზე მოხდაო წირვა ლოცვაო.
ბატონებო, ეს არის სტარასლავიანსკი საეკლესიო ენა ბელორუსში, რუსეთში, უკრაინაში და ყოველთვის ვლადიმირი ყირიმიდან შევიდა ამ ტერიტორიების მოსალ როდესაც აი ბიზანტიას სერბეთში და კი ანა კომნინა როდესაც შეირთო ცოლად, ეხლა ამ ისტორიულ წიაღისეულებში არ წავალ, ამ ენაზე მიდიოდა მსახურება. როგორო აი არ ქონდა თო აი ვიღაც წერს აი გაუთვითნობიერებელი ეს უკრაინული გერბი და ისინი რო ახატიათ ამ სოციალურ ქსელში დროშები, თუ კი ჩვენ გვა ქართულად საქართველოში ქართულ ენაზე მსახურების უფლება, უკრაინელებს თავიანთ ენაზე რატო არ აქვთ მსახურების უფლება? ანუ ხალხი ვერ ერკვევა, ვერ ხვდებიან რომ ეკლესია და სახელმწიფო ეს არ არის ერთი პლასტი. ამ ლოგიკით რასაც ისინი ავითარებენ, მაშინ გამოდის რომ იერუსალიმის საპატრიარქო ძველბერძნულად კი არ უნდა დავითის კითხვა, არამედ ებრაულად უნდა აწარმოოს ისრაელში.